და საინტერესო თემით განვაგრძობთ გადაცემას. თხილის ფასი ბოლო პერიოდში მკვეთრად შემცირდა, რის გამოც ფერმერები ხელისუფლებას ფასების манипуლირებაში ადანაშაულებენ. რა მიზეზით დაიკლო თხილის ფასმა და რა მოლოდინები არსებობს მიმდინარე სეზონზე. თემის დეტალების გარკვევას ჩვენი ჟურნალისტი თათია ჩაფიჩაძე ცდილობდა და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დიახ, ნინო, ბოლო რამდენიმე თვეა თხილის ფასი მართლაც რომ საგრძნობლად შემცირდა. ამ დროისათვის 1 კილოგრამი ძველი თხილის ფასი 3 ლარი და 50 თეთრის, ხოლო ახლის 1 ლარი და 80 თეთრის ფარგლებში მერყეობს, რაც შეიძლება ითქვას, რომ ბოლო წლების განმავლობაში რეკორდულად დაბალი მაჩვენებელია. სწორედ ამიტომ მეწარმეები და გლეხები თხილის ფასის მკვეთრი ვარდნის მიზეზებზე საუბრისას ყურადღებას ორ ძირითად მომენტზე ამახვილებენ. კერძოდ, მათი ერთი ნაწილის ვერსიით სახელმწიფოსთან დაახლოებულმა ბიზნეს წრეებმა თხილის ბიზნესის მართვის სადავეები ხელში ჩაიგდეს. მეორე ვერსიით კი ფასი ქართული თხილის დაბალი ხარისხით და კონკურენტ ქვეყნებში არსებული მოსავლით არის განპირობებული. სწორედ თურქეთში არსებული დეფიციტის სახელდება 2 წლის წინ მკვეთრად გაზრდილი ფასის მთავარ მიზეზადაც, რამაც ქართველი მწარმოებლების მოლოდინები 1-2-რად გაზარდა. კომპანია ნატექსის და ნატჯის ხელმძღვანელი აქცენტს ადგილობრივ ბაზარზე წარმოებული თხილის დაბალ ხარისხზე ამახვილებს და ამბობს, რომ აუცილებელია ადგილობრივმა მწარმოებლებმა მოსავალი შესაბამისი სტანდარტების დაცვით გამოაშროს, რაც სამომავლოდ ევროკავშირის ბაზარზე შესვლის დროს ფერმერებს უსიამოვნო სურპრიზების თავიდან არიდების საშუალებას მისცემს. ბოლო პერიოდში აქტუალური გახდა ევროპაში ქართულ თხილში aflatoxinis მაღალი დონის დაფიქსირებისაც, რაც რასფის სისტემაში აისახა. აი ზუსტად ამ რასფის სისტემაში ასახვამდა გახშირებულმა ფაქტებმა aflatoxinis მაღალი დონის იძულებული გახადა მარეგულირებელი ორგანოები, რომ ქართულ თხილზეც გარკვეული შეზღუდვები და გარკვეული კონტროლის ნორმები დაეწესებია. ფერმერებს შესაბამისი სტანდარტების დაცვას ურჩევს თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე ალექსანდრე მოწერელიაც, რომელიც თხილის ბაზარზე მონოპოლიის არსებობას ფაქტობრივად სრულად გამორიცხავს. რაც შეეხება მიმდინარე სეზონზე ქართული თხილის ფასს, მოწერელია აცხადებს, რომ საბოლოო ფასი დაახლოებით 10 დღის ვადაში მასმერად ადგინდება, რაც თურქეთი მსოფლიო ბაზარზე თხილის მიწოდებასთან დაკავშირებით წლევანდელ კონტრაქტებს გააფორმებს. თუკი რაღაც ფასი არსებობს სოფლიო ბაზარზე თურქული თხილის, ქართული თხილი დაახლოებით 70-დან $1-მდე ღირებულების ფასით ჩამორჩება. ამდენად ძალიან მარტივი იქნება თქვა დაახლოებით 10 დღის განმავლობაში, რაც შეიძლება ველოდოთ ჩვენ. თავის მხრივ დღეს არსებული თხილის ფასის გაზრდასელიან მწარმოებლებით ჩვენი ერთ-ერთი რესპონდენტი, რომელსაც თხილის პლანტაციები გურიაში აქვს გაშენებული, იმედოვნებს, რომ მიმდინარე წელს ფასის ხელოვნურ დაწევას ადგილი არ ექნება. იმედი გვაქვს, რომ რაღაცა იქ არ მოხდება სპეციალურად ფასების დაკლება, როგორც იყო სხვა წლებში, იყო რაღაც მიზეზების გამო, ვინც შეიძლება ითქვას, თელი დასავლეთ საქართველო ერთ ადამიანს ეჭირა ხელში და ის განაგებდა ფასებს, ხელოვნურად დაწეული ფასები. დიახ, იმიტომ რომ სკოლის პერიოდი მოდის, 20 აგვისტოდან უკვე მასწავლებლები სკოლაში უნდა მივიდნენ, ყველას რაღაც ახალი უნდა, ყველას ფული სჭირდება და არის რაც ღირს იმათ აბარებს და ამას სარგებლობს ეს. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წლის აპრილში მთავრობამ თხილის ტექტიკური რეგლამენტი მიიღო, რომელიც ძალაში 1 ივნისიდან შევიდა. რეგლამენტი ადგენს მოთხოვნებს გაუტეხავი თხილის, თხილის გულისა და გადამუშავებული თხილის გულის მიმართებაში. მადლობა თათია, ეს იყო თათია ჩაფიჩაძე. ქართული თხილი, მისი საექსპორტო პოტენციალი, სექტორის განვითარების პერსპექტივა და არსებული მდგომარეობა საქმენდილი შეკითხვებს ახლა სოფლის მეურნეობის სამინისტრო, სოფლის მეურნეობის და სურსათის დეპარტამენტის უფროსი თენგიზ კალანდაძე უპასუხებს. მოგესალმებით ბატონ თენგიზ. მადლობა მომზადებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის თხილი პირველი საექსპორტო პროდუქტია სოფლის მეურნეობის სექტორში, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ზუსტად დადგინდეს რატომ იკლებს ფასი და რა არის საჭირო იმისათვის რომ მდგომარეობა გამოსწორდეს. ჩვენ ალბათ ვუპასუხებთ შემდეგ გამოთქმულ მოსაზრებებს, თუმცა პირველ რიგში თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს, რა მიზეზებს ხედავთ თქვენ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, ძალიან მიხარია რომ ისევ ეთერში ხართ. თქვენი გუნდი მართლაც ერთ-ერთი ძალიან ყურებადი იყო და გულახდილად გეტყვით რომ მე ყოველ დილით და არა მარტო დილით თქვენ გუნდს უსმენდი, იმიტომ რომ ძალიან კომპეტენტურად აშუქებდით
ყველაფერს და გისურვებთ წარმატებებს. რაც შეეხება სიუჟეტში გამოთქმულ მოსაზრებებს, დიახ, სახელმწიფომ მიიღო ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც ამოქმედა 1 ივნისიდან. ამ კუთხით ჩვენ უკვე ერთი თვის შედეგები გაგვაჩნია, თუმცა ამ კუთხით ძალიან დიდი აქტიურობა ჯერჯერობით არ შეიმჩნევა, იმიტომ რომ ახალი სეზონი არ დაწყებულა და ჯერჯერობით სახეზე გვაქვს ძველი თხილის ექსპორტი სხვადასხვა ქართულ თხილს რეალიზაცია მიუხედავად ძალიან ბევრი პლუსისა ბატონო. პლუსი აქვს მას ბუნებრივი, მაგრამ როგორც გამომცვლელმა კარგად ახსენა, ხარისხი არ არის, არ იყო უბრალოდ რეგულირებული, სტანდარტები არ იყო რეგულირებული და ამიტომ გაუტყდა სახელი ქართულ თხილს და სხვა მიზეზების გამო კიდევ, ამიტომ უჭირს სწორედ რეალიზაცია. რაც შეეხება ფასს, არასწორი ინტერპრეტაციაა მოცემული, ფასი არ დავარდნილა. პირიქით, ეს არის მისი საერთოდ ზოგადად საშუალო ფასი, რაც დღეს არის, 3 ლარიდან 5 ლარამდე დაახლოებით, მაგრამ ის ერთი სეზონი, როცა 10 ლარი გახდა, ის იყო სწორედ ანომალია და ის იყო ძალიან მკვეთრად მომატება ფასისა და ამის მიზეზები ჩვენ ვიცით, რომ თურქეთში იყო ძალიან ნაკლები მოსავალი და თხილთან რომ შევადაროთ, ცხიმიანობა აქვს მეტი ჩვენ თხილს 5-8%-ით. ეს არ უზრდის ფასს ჩვენ თხილს. ეს გაუზრდის ეტაპობრივად, რადგან ჩვენ დავიწყეთ უკვე ამის რეგულირება და სტანდარტი, სწორედ ჩვენი თხილი იქნება სტანდარტიზებულად მიწოდებული ევროპის ქვეყნებისათვის და არა მარტო ევროპის ქვეყნებისათვის, ანუ სახელმწიფო დაუდგა გარანტად, რომ მიწოდებული პროდუქცია იქნება როგორც უვნებელი, ანუ უვნებლობის პარამეტრებით გაკონტროლებული, ასევე ხარისხობრივი, ანუ მარკეტინგული პარამეტრებით გაკონტროლებული და სწორედ ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იმისა, რომ ფასის რყევა არ იყოს ძალიან ამპლიტუდა არ იყოს ძალიან მაღალი. თუმცა მაინც ფასები ძირითადად დამოკიდებულია თურქეთზე, ყველაზე მსხვილ მოთამაშეზე მსოფლიოში და ანუ ისიც განაპირობებს იმას, თქვა ჩვენ დღეს რა ფასი ექნება. ცრუმოლოდინები ბატონო თენგის, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ ჩვენს ერთ-ერთ ეთერშიც, რომ შეიძლება გაჩნდეს ცრუმოლოდინები, რომ თქვა ფერმერებს ეგონთ, რომ წელსაც როგორც 2 წლის წინ ღირდა 10 ლარი შეიძლება 8 ლარი იყოს და შემდეგ და მაქსიმალურად მაშინ თქვით, რომ სახელმწიფო ჩართულია იმაში, რომ ეს ცრუმოლოდინები არ გაჩნდეს და შემდეგ არ იყოს, ასე ვთქვათ, იმედგაცრუება, როდესაც ფერმერები მოსავალს მიიღებენ. მაგრამ მაინც გაჩნდა როგორც ჩანს და როგორც ფაქტია, რომ ადამიანები, რომლებიც დასაქმებულები არიან ამ სექტორში, ჩივიან დაბალ ფასებზე და ამის მიზეზად ასახელებენ, რომ ხელოვნურად თქვათ ვიღაცები ერევიან ამაში. რატომ გაჩნდა მაინც ეს ცრუმოლოდინები? ეხლა რატომღაც ჭორები ურჩევნია ზოგიერთებს, მაგრამ მე აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ცრუმოლოდინები არ უნდა გავაჩინოთ. სახელმწიფო ამბობს, რომ ჩვენ პირველად დავიწყეთ ამ დარგის რეგულირება. სხვა არც ერთი დარგი გარდა ღვინისა სურსათის კუთხით რეგულირებული არ არის. ეს ჩვენ ავიღეთ სოფლიო პრაქტიკა, როგორც ევროპის, ასევე თურქული. მე პირადად გავხდი თურქეთში და შევისწავლე იქ სიტუაცია. თითქმის ანალოგიურად გადმოვიღეთ, როგორ ეტაპობრივად წლიდან წლამდე როგორ მიაღწია თურქეთმა ამ წარმატებას. დაიწყეს ხარისხის კონტროლი. რა თქმა უნდა, ხარისხის კონტროლი არც ერთი კილო თხილი ექსპორტზე თურქეთიდან არ გავა, სანამ მას არ ექნება შესაბამისი სერტიფიკატი. ჩვენს გვაქვს ანალოგიური ესეთი დოკუმენტი, რომელსაც ქვია შესაბამისობის დეკლარაცია, რომელსაც ყოველ გატანილ პარტიაზე ავსებს ჩვენი ექსპორტიორი, სადაც არის სრული ინფორმაცია მოცემული, აღრიცხული, ამიტომ პირველად დაიწყო სახელმწიფომ, სად რამდენი პროდუქცია მზადდება რეგიონების მიხედვით. აქაც სტატისტიკურად ძალიან საინტერესო სხვაობაა. შეიძლება სადღაც წალენჯიხის რაიონში 10 ჯერ მეტი მოსავალი დაფიქსირდეს, რაც არ არის სწორი და გაყალბებასთან გვექნება ადგილი. ამიტომ აი ამის საშუალებით ჩვენ შევძლებთ იმას, რომ გარიყოს გაყალბება და ყველა საექსპორტო პარტია და არა მარტო, რა თქმა უნდა, შიდა ბაზარზეც მიმდინარეობს ეს კონტროლი, იყოს ჩვენს მიერ კონტროლზე აყვანილი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება დარგის ოღონდ ძალიან ნელა ეტაპობრივი განვითარება. ბატონო თენგის, როდესაც ხარისხზე ვსაუბრობთ და თურქეთს ვადარებთ ამ ყველაფერს, სანამ სერტიფიკატის აღება მოხდება, რა უნდა გააკეთონ იმ ადამიანებმა, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული ამ ბიზნესში? სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორებს უნდა აცნობონ მათ პირველ რიგში, რომ მათ მოახდინენ პარტიის ფორმირება, ანუ აქ საუბარი არის როგორც გაუტეხავ თხილზე, ასევე გატეხილ თხილის გულზე და გადამუშავებულზე. ძირითადი პრობლემები, როგორც მოგეხსენებათ, იყო მოხალულ გადამუშავებულ თხილში, მოხდა ფალსიფიცირება და შეერია მიწისხილი, ამიტომ განსაკუთრებული აქცენტი ჩვენ სწორედ უფრო ამ გადამუშავებულ თხილზე გვექნება გაკეთებული, რათა მსგავსი ფაქტები არ განმეორდეს. ანუ სურსათის ეროვნული სააგენტოს ინსპექტორები მიდიან, როდესაც მოხდება შეტყობინება მეწარმის მხრიდან, იღებენ ნიმუშებს, ნიმუშები ინახება ჩვენთან დალუქული, ამის შემდეგ ილუქება სრული პარტია, ანუ თითოეული პალეტი ილუქება სახელმწიფო ლუქის მიერ და ეს არის გარანტია სწორედ იმისა, რომ მეწარმე ვეღარ მოახდენს ფალსიფიცირებას, როდესაც მიმღები მხარე დაენახავს, რომ სახელმწიფოს მხრიდან სრულ კონტროლზეა აყვანილი ეს ყველაფერი, ამით ნდობასაც ავიმაღლებ და ამით ფასის სტაბილურობასაც. ბატონო თენგის, ელოდებით ცნულებას ფასების მიმართულებით, ანუ რა მოლოდინები გაქვთ? ძალიან გამიჭირდება ამაზე თქვა, მკვეთრ ცვლილებებს არ ველოდებ
ველოდებით, რა თქმა უნდა, მაგრამ წელს განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩვენი ეს ქმედებები, რასაც რეგულირება ქვია დარგის, ესეთ მკვეთრ ცვლილებებს არ იწვევს, არსად წერს სოფლიოში, ჩვენ ველოდებით ეტაპობრივად, რომ აღიდგენს რეპუტაციას, აღიდგენს ნდობას ქართული თხილი და მივახცევთ ჩვენ ფასის სტაბილიზაციას. მე თქვენ დაგეთანხმებით და საერთოდ ეს ზოგადი პრინციპია, რომ ძირითადი მომენტი ფასის ფორმირებაში ეს არის მოთხოვნა მიწოდება, ანუ საბაზრო ეკონომიკის პრინციპები, თუმცა სახელმწიფოს მხრიდან გადადგმული ასეთი ნაბიჯებიც ირიბად დადებით გავლენას ახდენს ფასის სტაბილიზაციას. კარგია, რომ თქვა ხარისხის მიმართულებით კონტროლს შევიდა სახელმწიფო და არა სუბსიდიის მიმართულებით. ხომ არ ფიქრობთ, რომ ხო არ არის დაგეგმილი სუბსიდირების? არანაირად ამაზე საუბარი არ არის. ძალიან კარგი, მშვენიერია და ხარისხზე კიდევ ერთი კითხვა მექნება. ანუ დაახლოებით თუ არის დათვლილი, თქვა რა პერიოდში შეგვიძლია რომ პრობლემები რომელიც დღეს არის და თქვათ ერთმა კომპანიამ თუ ან ორმა გაუფუჭა სახელი, რა მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ შემთხვევაში ყველას ამ შემთხვევაში უფუჭდება სახელი და ექცევა რეგულირების ქვეშ რომელიც აქვს ევროკავშირის სტანდარტების მიხედვით. რამდენ ხანს შევძლებთ რომ სექტორმა დააკმაყოფილოს ყველა მოთხოვნა და ევროპაში იყოს ერთ-ერთი სანდო ქართული თხილი. როგორც ქვეყნების გამოცდილება ნახე მე და შევისწავლე, პირველი 2-3 წელი, როგორც მითხეს თურქულმა კომპანიებმა, მათთვის იყო შედარებით რთული, ანუ განსაკუთრებული გადაიარაღება და დამატებითი ხარჯების გაღება არ უწევს ჩვენს ქარხნებს, მაგრამ რეგულირების ჩარჩოებში მოქცევა, მათ გარკვეული კომპონენტები უნდა დააკმაყოფილონ. წლევანდელი წელი და მომავალი წელი შესაძლებელია მათთვის სწორედ ეს მოსამზადებელი პერიოდი იყოს, ჩემის მოსაზრებით და შემდგომ წლებში უკვე ისინი სტაბილურად შეძლებენ იმ ევრო სტანდარტებით. თან თურქეთის ბაზარი დიდია ხომ, უფრო წარმოებას დიდია და ჩვენთან უფრო მარტივად შეიძლება ალბათ რომ თურქული ბაზარს საერთოდ 75% მსოფლიო თხილის ბაზრის უჭირავს თურქეთს, ეს უზარმაზარი ბაზარია. ჩვენ სულ კონტროლი შესაძლოა ძალიან მაღალ დონეზე, ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ სახელმწიფოს მხრიდან გარკვეულ დახმარებებს მიმდინარეობს ლაბორატორიის აღჭურვები, შეიძლება არის იდეაში რომ კერძო ლაბორატორიებსაც დავეხმაროთ გარკვეული აპარატურის შეძენით, რომ მათ შეძლონ ეს ეტაპები უნდა გავიაროთ სახელმწიფოს მონაწილეობაზე ვფიქრობთ და მე ვფიქრობ რომ ეს დარგი კიდევ უფრო ამ ჩვენი ხელშეწყობის შედეგად კიდევ უფრო ინტენსიურად. რა ბოლოს კითხავთ ბატონთენგის სოფლის მეურნეობის სამინისტრო დონორ ორგანიზაციებთან ერთად უკვე ახალ საფინანსო ინსტრუმენტზე მუშაობს, ეგრეთ წოდებულ საწყობის ჩეკზე. არის თუ არა უკვე მზად საპილოტო პროექტი? ჩვენ მქონდა შეხვედრა ამას ხელმძღვანელობს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ბატონი დავით გალეგაშვილი. პირველი შეხვედრა მქონდა ბანკის წარმომადგენლებთან, მიკროსაფინანსო სექტორის ხელმძღვანელებთან. მათ გავაცანით ეს პირველი პროდუქტი, რომელიც უნდა ამოქმედდეს საქართველოში. ჯერ მე მგონი პირველი შეკვეთა არ განხორციელებულა, თუმცა ისინი ძალიან დაინტერესდნენ. ეს არის ძალიან კარგი და მსოფლიოში აპრობირებული პროდუქტი, ანუ თხილი დევს ოქროს ნაცვლად, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფა და ამ საფუძველზე მფლობელს შეუძლია აიღოს აქცირე თანხებზეა საუბარი 500.000 ლარი, უცებ პატარა ოჯახისთვის ასე ვთქვათ ფული დასჭირდეს. დიდი მადლობა ბატონ დავითთან კითხვის დასმის საშუალება გვექნება ჩვენ. რამდენიმე წუთში ჩაგვრთება ეს პირდაპირ ეთერში. იქამდე კი სოფლის მეურნეობის და სურსათის დეპარტამენტის უფროსი თენგიზ გალანდაძე იყო ჩვენთან ერთად. მადლობა სტუდიაში მოგზაურობისთვის კიდევ ერთხელ. ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ უკვე დავბრუნდებით. საინტერესო მნიშვნელოვანი ინფორმაცია.